წავიდა. წავიდა, ჩუაკი, დონ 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 დონ. უკრაინის ოპოზიციაც მიტაგზავნებენ. ჰა. მოგესალმებით, რუსთაველი საინფორმაციო სამსახური განაგზობს პირდაპირ ეთერში მუშაობას. ინგლისელებს გაშიშვლება მანიათ ეგზა. ვერ შიშვლებით რა? არა, გაშიშვლებით, მაგნით გავშიშვლდებოდი რა. და ესა ჩემი გავიტრაჭა. ასეთი კონდომებით სექსი გაცილებით უსაფრთხო და სასიამოვნო გახდება. 20ჯერადი მოხმარებისთვის იქნება გათვლილი და მისი ღირებულება. გასაუბრ ბოლომდე მე ჩავიკითხე ეს თემა. XL and M. ანაბანა, ანაბანა, მამამ ხორცი მოგვიტანა. ანაბანა, ანაბანა, ვისხას მამა ჩვენი თანა. ორი თითი ბრიალებს, ორი თითი ბრიალებს. ანაბანა, ანაბანა, მამამ ხორცი მოგვიტანა. ჰეი. გრაცია. დივერსია მოგვიწყო ვიღაცა. Make my wish come true. All I want for Christmas is you. You, baby. De emociones y arroparme en tus brazos y en tu valle de amor besar tus labios. რამე ჩვენც ვიმღეროთ ეგეთი, იქნებ რაღაც ღამის შოუში მიგვიწვიონ. მოდი ვნახოთ რა პირობებში მუშაობენ ჩვენი რუსთავიორის ჟურნალისტები აქ თბილისში. 3.5 ნახევრიანი შეხვედრის შემთხვევაში აუცილებელია რომ ერთ-ერთმა საქართველოში ქათმის გრიპი ჯერჯერობით მართლაც არ არის აღმოჩენილი, ჯერჯერობით იქ აღმოჩენილია მხოლოდ და მხოლოდ ქათმის გრიპი. მე წუთში დაждდება ეს თვითმფრინავი და ამ მონუმენტის ჩამოტანას დახვდება თავად ამ მონუმენტის ავტორიც. დროში ამის დროა პროგნოზს დღეს დალიკო. შეუშვები ცოტა დაბალ ტონალობაში წავიკითხო ამინდი. გასული დღე-ღამის განმავლობაში დასავლეთ საქართველოს უმეტეს და აღმოსავლეთის ზოგიერთ რაიონში წვიმდა, მაღალ მთაში თოვდა, ზოგან ქროდა დასავლეთის ძლიერი ქარი. ასეთი ამით დღესაც შენარჩუნდა უნდა. ირინა საკმაოდ საფილმო გდება აქვს. უაი! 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 აია. მოყოლი ხარ. არა, ერთმა. მე როგორ პინგვინი ვითოვარ? ამოვარდნილი სიტუაციიდან. აბა შენ ახარ. ა ვეღარ ტრიალდი. არ მესმის. გიორგი, ახლა თუ გესმის ჩვენი ხმა? გიორგი, შეგიძლია დაიწყო. რა მოხდა ამსტერდამში? დარარირარო, დარარარირირა, დარარირარარარა, დარარარარა. ეხლა ძალიან რო შემოყვეღა, ყურში შევწუხდი. მე უნდა მესმოდეს ახლა სიუჟეტი. რა ვქნა ეხლა, აბა რა სასიამოვნოა, ვერ გავიგე ეხლა, წესიერი ნაუშნიკი ვერ გააკეთე. всё. ბატონო. მესმის კი. ამ წუთებში ნაციონალური მოძრაობის ოფისში ბრიფინგი იწყება გიგა ბოკერია და მიხეილ მაჭავარიანი არჩევნების თემაზე ისაუბრებენ ჩვენ ნაციონალების ოფის პირდაპირ ეთერში ვთქვათ. ერთი, ორი, ერთი. ჩვენ ამ ბრიფინგს დაწყებისთანავე ჩავთავთ პირდაპირ ეთერში, მანამდე კი ოპოზიციის შესახებ გიორგი. კი, კარგად ისმის ამჯერად. ნუ მეგობრებმა წარადგინ გააკეთეს? ესე გაითიშა. ვაცილეთ მაინც გონია, ხო? ეხლა ბიჭები არ დაგვრჩენ უყურადღებოდ მანქანით არიან? კი. თუ რაღაცა არის ჩვენ მანქანით? არა, მანქანა. ოფისში შეძენილი ბილეთები თითოეული ბილეთის ფასი 40 დოლარი. I wanna be loved by you, just you, nobody else but you. I wanna be loved by you alone. I wanna be kissed by you. ორი ცოლს კაცთან არ ღალატობდი და ქართულ უმღალატებდი. I wanna be kissed by you alone. აი, ჩააწერე ახლა კურიოზები. აი 24 საათიანი სამუშაო გრაფიკია, ანუ ამ წუთებშიც მუშაობდნენ შემღებრები. სკამზე ვინ ზიან, მერე ტუტუცდებიან. კარგია, ექსტრიმი მოუხდება ყველას. გული გიწდება ხო? მარტო სვანები მუშაობენ. ინგლისურად თაგვი. როგორ არის? ინგლისურად ქეთ. არის კატუნა, გამოექანე და დიდი მადლობა. დიდი მადლობა. ცოტა იმებით წავიდა ეს, მაგრამ ჩვენურად ვილაპარაკეთ. ვითომ რაღაცა. არაფერი. ყველაფერი კარგად არის. აი. ვა. დარარირარო, დარარირირა, დარა.